ახლა კი სპორტის სიახლეები, ქართველი სპორტსმენი გივი მარგველაშვილი ძალისმიერ სამჭიდში ევროპის თასის გამარჯვებულია. ტურნირი ესპანეთის ქალაქ მალაგაში 4 დეკემბერს დამთავრდა. ჩემპიონატში მსოფლიოს 20 ქვეყნის 200-მდე სპორტსმენი მონაწილეობდა. საქართველოს სახელით ტურნირზე 7 სპორტსმენი მონაწილეობდა. პირველად საქართველოს ისტორიაში ამ ვერსიით, IPF-ის ვერსიით, რომელიცაც უნდა 2020 წელს ოლიმპიადაზე შესვლა, შეუძელი და გამეკეთებია ეს ნანატრი ოცნება და ავიღე IPF-ის ევროპის თასის მედალი. ეს დიდი გამარჯვებაა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი სამშობლოსთვის. საქართველოდან 7 სპორტსმენი იყო წარდგენილი. აქედან ორი სპორტსმენი იყო ქუთაისელი, გივი მარგველაშვილი და ზურაბ ჩხეტიანი, ორივე მედლით დაბრუნდა ქალაქში, გივიმ ფროს მედალი მოიპოვა, ზურაბ კი ვერცხლის. აღსანიშნავია, რომ ტრავმის გამო ვერ შეძლო შეჯიბრის დასრულება ზურაბ, თორემ მასაც ჰქონდა ოქროს მედლის შანსი.